განურჩევლობის მრუდებზე ვსაუბრობდით და მოდი ამ ვიდეოში ცოტა კიდევ უფრო ჩაუღრმავდეთ განურჩევლობის მრუდებს და დავინახოთ რომ იმაზე საინტერესო და მრავალფეროვანი რაღაც არის, ვიდრე ერთი შეხედვით შეიძლება გამოჩნდეს და აქამდე რაც დავხაზე რაღაც აი ასეთი ტიპის იყო, ხო? დაახლოებით აი ასეთი რამდენიმე მრუდი გავაკეთეთ და საქმე ისაა, რომ ასეთი ფორმა მაშინ აქვს განურჩევლობის მრუდს, როცა საუბარია ნორმალურ საქონელზე. ლოგიკა რა არის აი ასეთი ფორმის? ლოგიკა არის ის, რომ როცა ეს რაღაც საქონელი მაქვს, თქვათ, საქონელი ან პროდუქტი ნორმალური პროდუქტი შეგვეძლო დაგვეწერა აქ, გვაქვს დიდი რაოდენობით, მაშინ გვიღირს რომ ბევრი დავწმოთ ცოტა B-თვის, ხო? ანუ შეიძლება აი აქ წავინაცვლო, ანუ ეს განურჩევლობის მრუდი ხომ იმას ნიშნავს, რომ ამ მრუდზე არსებული წერტილები თანაბრად სარგებლიანია ჩვენთვის და აი როგორც ხედავთ, ოდნავ მომატება B პროდუქტის ღირს იმად, რომ A პროდუქტი აი ამდენად დაკარგა, ხო? მაგრამ შემდეგ უფრო მოშორებით წერტილას თუ ხარ მაგალითად სადღაც აქ, უკვე A არის ძალიან ცოტა, ანუ ძალიან ცოტა A პროდუქტი გაქვს და ამიტომ ძალიან ცოტას დათმობა გიღირს იმისთვის, რომ საგრძნობლად ბევრი B პროდუქტი მიიღო, ხო? ანუ თვალსაჩინო იყოს, თქვათ, აქ თუ ვართ და რაღაც აი ამდენით მეტი მინდა რომ მივიღო B პროდუქტი, ანუ ესე იგი ამ ხელა ცვლილება არის B პროდუქტში, ამ დროს აი ამ ხელა პატარა ცვლილება არის A პროდუქტში, ხო? და ეს არის ნორმალური საქონელის შემთხვევაში. ახლა მოდი ვნახოთ განსხვავებული შემთხვევა. და მოდი ვნახოთ პირველ რიგში ესეთი შემთხვევა, სადაც თვითონ პროდუქტი არის 5 ლარიანი, განაპროდუქტის ფასია 5 ლარი, თვითონ პროდუქტი არის 5 ლარიანი კუპიურა, ან საქონელი არის 5 ლარიანი კუპიურა. და აქეთ გვაქვს 10 ლარიანი კუპიურები. ანუ რაღაც რაოდენობით 5 ლარიანი კუპიურა გაქვს და რაღაც რაოდენობით 10 ლარიანი კუპიურა გაქვს. და ვთქვათ, ნუ აქ რაოდენობა რადგანაა აღნიშნული, ვთქვათ, ეს იყოს რიცხვი 10, ანუ 10 ცალი 5 ლარიანი კუპიურა, ანუ ესე იგი 50 ლარი გაქვს. ზუსტად იგივეა სიმდიდრის მხრივ, რაც 5 ცალი 10 ლარიანი კუპიურა რომ გქონდეს, ხო? ანუ ცოტა ხანს არ გავითვალისწინოთ ის რომელი უფრო მარტივად გადასახურდავებელია და ასე შემდეგ, ეგ დავივიწყოთ ცოტა ხანს 5 ლარიანი, ანუ 2 ცალი 5 ლარიანი კუპიურა ტოლფასი არის 1 ცალი 10 ლარიანი კუპიურის, ხო? შესაბამისად, ასეთ შემთხვევაში გვექნება აი ასეთი, ანუ პირდაპირი მონაკვეთი იქნება, გეომეტრიულად მონაკვეთი, ან წრფის ნაწილია, ხო? ეს იქნება შესაბამისი განურჩევლობის მრუდის. ანუ აქ ასეთი განურჩევლობის მრუდი გვაქვს, მაგრამ აქ აბსოლუტურად სულ ერთია. ანუ აქ შეიძლება თავისუფლად დათმო 2 ცალი 5 ლარიანი კუპიურა, ანუ ეს არის 10 ლარიანის მიღება, ხო? ანუ აქ იქნება რიცხვი 1. რომ მიიღო 1 ცალი 10 ლარიანი კუპიურა. ანუ ესე იგი -2 ცალი, ანუ აი ჩამოვედით 10-დან 8-ზე, ნუ თვალამაზ ნახაზე არის. რაც ასე უფრო იქნება ალბათ. ესე იგი -2 ცალი, ანუ 2 ცალი 5 ლარიანი კუპიურა დავთმეთ და ჩამოვედით ახლა 8 ცალ 5 ლარიანი კუპიურაზე და სამაგეროდ 1 ცალი 10 ლარიანი კუპიურა დაგვემატა, ხო? და იგივე მდგომარეობა არის, ანუ ისე 50 ლარი გაქვს, მაინც გინდა აქ იყო, გინდა აქ იყო. ასევე იგივე მსგავსი ვითარების მაგალითი შეგვიძლია გავაკეთოთ ასეთი. თქვათ გვაქვს, ესე იგი ეს არის წითელი M&M-ების რაოდენობა, ესე იგი M&M-ი, ასე იწერება ხო მგონი? და აქეთ არის თქვათ ლურჯი M&M-ების რაოდენობა. და თქვათ გაქვს 10 ცალი წითელი M&M-ი. ნუ ალბათ გაგიგიათ რომ გემოს არ ცვლის რეალურად გარედან რა ფერის არის წითელი ფერის თუ ლურჯის თუ სხვა ფერის. შესაბამისად, აბსოლუტურად სულ ერთია რომელი გექნება, ანუ თავისუფლად შეგიძლია გაცვალო შენი ყველა წითელი M&M-ი ლურჯ M&M-ში. ან თქვათ 3 ცალი წითელი M&M-ი დათმო და სანაცვლოდ 3 ცალი ლურჯი მიიღო. აქ 1-1-ში არის ხო შესაბამისობა. და ახლა რა თქმა უნდა მეტი რომ გქონდეს, მაგალითად 10-ის ნაცვლად 12 რომ გქონდეს, მაშინ ასეთი იქნება შენი განურჩევლობის მრუდი, ხო? ან თქვათ 8 რომ გქონდეს, ასეთი იქნება შენი განურჩევლობის მრუდი. მაგრამ საქმე ის არის, აქაც იგივენაირად, ანუ მაგალითად 10 ცალის ნაცვლად რომ გქონდეს 8 ცალი პირობითად, მაშინ ეგ იგივე იქნებოდა, რაც 4 ცალი 10 ლარიანი, ხო? ანუ 8 ცალი 5 ლარიანი არის 4 ცალი 10 ლარიანის ტოლფასი და ასეთი იქნებოდა მაშინ შენი განურჩევლობის მრუდი. მაგრამ ამასაც შეიძლება ბრჭყალებში პარალელური დავარქვათ, მაგრამ ესენი აი პირდაპირ პარალელურები არის. და ეს არის იდეალური ჩამნაცვლებლების შემთხვევა. ესე იგი, იდეალური ჩამნაცვლებელი. და ერთი საინტერესო
ვარიანტის გავარჩიოთ. ესეც მეგონი მოგეწონებათ, საკმაოდ ისეთია საინტერესო შემთხვევა. რა თქმა უნდა, ცოტა ექსტრემალური შემთხვევებია ესენი, მაგრამ კარგი მაგალითები არის იმის ასახსნელად, რის ახსნაც მინდა. წარმოვიდგინოთ, რომ აქეთ არის გადაზომილი მარცხენა ფეხსაცმლის რაოდენობა, ანუ ფეხსაცმელი ხო წვილად იყიდება და მარცხენასი არის აქეთ, ესე იგი მარცხენა და აქეთ მარჯვენა. ახლა დაუშვათ ესეთი ვითარება, რომ გვაქვს ერთი წვილი ფეხსაცმელი, ხო? რაც ნიშნავს, რომ გვაქვს ერთი მარჯვენა ფეხსაცმელი და ერთი მარცხენა ფეხსაცმელი. ამისი განურჩევლობის მრუდი იქნება დაახლოებით ზუსტად ასეთი. აი, ჯერ ერთ მაგალითს გავაკეთებ, ერთ ნახევარს. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ მე თუ მაქვს ერთი ცალი მარცხენა და ერთი ცალი მარჯვენა ფეხსაცმელი, ეგ ჩემთვის პრაქტიკულად იგივე ვითარებაა, რაც მქონდეს ორი მარცხენა და ერთი მარჯვენა, ან რომ მქონდეს სამი მარცხენა და ერთი მარჯვენა, ხო? ანუ მთელი იდეა ის არის, რომ ორივე თუ არ მაქვს, მაშინ არ მაწყობს. ანუ მარტო იმ შემთხვევაში მაწყობს დამატებით რაოდენობა, თუ ორივე ფეხსაცმელი არის, თქვათ, ერთით მეტი, ხო? და იგივე იქნება, რა თქმა უნდა, მარჯვენა ფეხსაცმლის რაოდენობამ რომ მოიმატოს, ხო? ანუ თუ მაქვს ერთი მარცხენა და ორი მარჯვენა, იგივეა რომ ერთი მარცხენა და ერთი მარჯვენა მქონდეს, ხო? ანუ ამას მაინც არ ჩავიცვამ ცალ ფეხსაცმელს იგივე 3-ზე ასე შემდეგ. მაგრამ განსხვავებული, ანუ უმჯობესი მდგომარეობა, თლიანობაში უმჯობესი იქნება, მაგალითად, რომ მქონდეს ორი მარჯვენა და ორი მარცხენა. და მე ამას თავისი განურჩევლობის მრუდები ექნება, ხო? ანუ თუ მაქვს ორი მარცხენა ფეხსაცმელი და სამი მარჯვენა ფეხსაცმელი, ეგ იგივეა, რაც რომ მქონდეს ორი მარცხენა და ორი მარჯვენა, ხო? ანუ სხვაგანად რომ ვთქვათ, ეს წერტილი და ეს წერტილი არის ტოლფასი, ხო? ანუ გინდ ორი წყვილი ფეხსაცმელი გქონდეს და გინდ ორი წყვილი ფეხსაცმელი პლუს ერთი მარჯვენა ფეხსაცმელი, არ ცვლის არაფერს. ანუ რეალურად ესე იგი, აქ განსხვავება იქნება აი ასეთი, ანუ აქ უმჯობესი მდგომარეობა იქნება უბრალოდ მომდევნო წერტილი, სადაც ორივე გაქვს. და ამას ეწოდება იდეალური შემავსებელი. ესე იგი, გარდა ნორმალური საქონლის შემთხვევისა, როცა პრაქტიკულად ჰიპერბოლები არის ჩვენი განურჩევლობის მრუდები, გვაქვს ასევე იდეალური ჩამნაცვლებლების შემთხვევა, როცა ხედავთ, რომ წრფეებიან, მონაკვეთებიან, რაც გვინდა დავარქვათ ის, და გვაქვს ასევე იდეალური შემავსებლების შემთხვევა, როცა აი ასეთი ტიპის გრაფიკი გვაქვს, რაც ძალიან ისეთია სპეციფიური შემთხვევაა, მაგრამ საინტერესო შემთხვევაა მაინც და რეალურად უფრო რელევანტური მაგალითებიც იარსებებს.